აი ეს დადიხარ ავტობაზრობაზე, საღამოთი მანქანებს ათვალიერებ და ჰოპ, Mitsubishi ASX-ი? ხო, მგონი ASX-ია. აი ეს ჩაჯდები. ოპა. აი ძალიან ჭუჭყიანია მიუხედავად იმისა, რომ გარბენი სულ რაღაც 10 კილომეტრი აქვს, მაგრამ ეს დაქოქავ. უი, ვერ დაქოქავ. გასაგები მომაწოდე. აი ეს დაქოქავ. საჭეს დაატრიალებ და სიჩქარეში ნებისმიერ პოზიციაში როგორც არ უნდა გქონდეს საჭე, შეგიძლია რომ აი ესე სიჩქარეებში გადართო. გინდა წინ, გინდა უკან. კაი, ამის გარდა <coughs> სანერვიულო მგონი არის ახლა ეს მომენტი და მაგისთვის ძალიან დიდი ხანია მანქანებში ეს აღარ შემხვედრია. ახალ მანქანებზე მით უმეტეს. მგონი ბევრს ეს ფუნქცია საერთოდ აღარ აქვს, მარტო დამტენები გადმოიტანეს და მოყვება საფერფლე. თუ იყიდით ამ მანქანას და სანერვიულო გექნებათ, ხელშეწყობა გაქვთ.